სამტრედი ისა განმანათლებლო რესურს ცენტრის ყოფილ იურისტს პირადი ანგარიშები გაუყინეს დაზარალებულ მედია ონიანის ხმიდეს გადაწყვეტილება 26 ივნის საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე მიიღეს. როგორც ონიანი ხვება სესხის დაფარვის მიზნით მან ბანკ რესპუბლიკას 29 ივნის მიმართა, თუმცა მისთვის საჭირო ოპერაცია ვერ შეასრულა, რის გამოც უკვე ერთი კვირა სესხებზე საჯარიმო პროცენტები ერიცხება. დაზარალებული ონიანი ამ ფაქტს ფონდ კომაგისთვის მიწერილ განცხადებას უკავშირებს. მივაკითხე გუშინგენ ბანკს, რათა დამეფარა სესხები, მაქვს საბანკო სესხები და გავირკვა, რომ ჩემი ყველა ანგარიში იქნა ბანკ რესპუბლიკაში დაყადაღებული. ვერანაირ სამი დღეა ვარკვევ და გავარკვე ის, რომ არის განჩინების საფუძველზე, თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინების საფუძველზე ადაღა დადებული ჩემს ყველა ანგარიშს.